უფლება არ გაქვს თქვა და ვიღალე. მოსჩანს მზიანი მხარე, ცასინათლისგან ჩამოიცალა. ნუ გეგონება, მე დავიღალე, მე უფრო მეტი დღეს ამაქვს ძალა. ეს არც უნება, არც შემართება, არც მე ვალეთა ვალიდან იხრი. ეს უფრო არის სულის ნათება, ეს უფრო არის საცხისი ფიქრი. შემოქმედება დასაბამიდან დაუსაბამო დროში გამთვივი. ეს არ შობილა დედის ნანიდან, ეს არც ეკოა მამის ნახივნი. უნზეოდ თუ სჩანს მზიური მხარე, ცასინათლისგან თუ დაიცალა. უფლება არ მაქვს თქვა და ვიღალე, რადგან ჩემში აღთიური ძალა. უფლება არ მაქვს თქვა და ვიღალე, რადგან ჩემში აღთიური ძალა. გამსჯვალვაში ვერც ღმერთი ზეობს, არც ადამიანთაგანა ვინმე ასრული. ამ შეგრძნებაში არა მერგეობს, არც მომავალი და არც წარსული. ეს არის ძალა სამშობლოს ცნობის, ეს არის გონი ბრძენ განათლული. ეს არის სიტყვა პირველი ხმობის და ეს სიტყვა მხოლოდ ქართული. ეს არის ჯიში, ეს არის გენი, ამ სამყაროში შემონარჩენი. ეს არის ცნება და განაჩენი, გარდაუვალი განხთობა ჩემი. უმზეოდ თუ სჩანს მზიური მხარე, ცასინათლისგან თუ დაიცალა. უფლება არ მაქვს თქვა და ვიღალე, რადგან ჩემში აღთიური ძალა. უმზეოდ თუ სჩანს მზიური მხარე, ცასინათლისგან თუ დაიცალა. უფლება არ მაქვს თქვა და ვიღალე, რადგან ჩემში აღთიური ძალა. უფლება არ მაქვს თქვა და ვიღალე, რადგან ჩემში აღთიური ძალა. უფლება არ გაქვს თქვა და ვიღალე.